Madloba, ძალიან დიდი მადლობა. Მოკლედ ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს სტუდიაში. Და ჩვენს მიერ დასმული კითხვა, პასუხი მაინტერესებს, თქვენ ამდენად ხართ კმაყოფილნი და რას პირდებით კიდევ მომავალში იმ ადამიანებს, ვინც ქმნიან დღეს ქართულ ანიმაციას. Მომავალი თაობა ჩვენ ნახეთ არ ჩვეულებრივი ნიჭიერები არიან, ხო? ჩვენ რა შეგვეძლო? Ეს იყო ეს online ინტერაქტიული masterclass-ები. ძალიან კარგი იქნება თუ ეს როგორც მეთოდი დაინერგება საქართველოში, იმიტომ რომ ეს დროს დაზოგავს, თითოეულ სტუდენტს შეუძლია დამოუკიდებლად მუშაობა. Რა თქმა უნდა, ეს დამოუკიდებელი მუშაობა ასევე ხდება იგივე დროს ხდება როგორც ინტერაქტიული ურთიერთობა თავის ხელმძღვანელთან. Сахлидан гаусвелодат შეიძლება ეს ყველაფერი დარეგულირდეს და როგორც გერიტონ და იქმა თქვა თავად მის გამოცდილებაშიც კი ეს მეთოდი არის ძალიან უნიკალური მას ბოლოს კონია და ახლობის გავსი რაღაცა კუბაში კუბელ სტუდენტებთან ერთად მაგრამ აი ამ დონეზე ახლა რო არის დარეგულირებული რომ საუნდტრეკი მზადა ყველა შეუძლია დარეგისტრირდეს და ისე თვალი ადევნოს რა დონეზია ფილმი რადონეზე არიან სხვები, იმიტომ რომ ყველა მე ანგარიში უნდა გაუწიოს ვიღაცა რომელიც აკეთებს მესამე მონაკვეთს ხომ ფილმისა, უნდა გაუწიოს ანგარიში რა ხდება მეორე მონაკვეთში და მეოთხეში. ანუ ეს რაღაც პრინციპებია რომელიც ყველა უნდა გაითვალისწინოს, ხათაშორის მათ შორის არის ფერთა გამა უნდა იყოს დაცული, ფერები უნდა იყოს ჰოლანდიის დროშის და საქართველოს დროშის ფერები, ხო? და ჩემთვის როგორც ამის ხელმძღვანელიც ცნობილია რომ პირველი კადრი არის ჰოლანდიის დროშა და ბოლო კადრი არის საქართველოს დროშა. Мне гони эс ძალიან კარგი ფაქტია. Ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. Წარმატებას უსურვებ ფესტივალ 2011-ს და ჩვენ რაც შეგვეძლო რეალტივის სახით და გადაცემა დღის სტუმრის შემოქმედებით დიდი ჯგუფი აგრძელებს საუბარს ამ თემაზე. თქვენ კი ძალიან დიდი მადლობა ამ ეტაპზე, რომ იყავით ჩვენი პირველი სტუმარი. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, ფესტივალის მხარდაჭერისთვის, უბრალოდ მაყურებელს შევახსენებ, რომ 10-დან 20 ივნისამდე ყველანი გეპატიჟებათ ჰოლანდიური ანიმაციის ფესტივალი კინოთეატრ ამირანში. Უფრო მეტი ინფორმაციისთვის ესტუმრეთ ჩვენს ვებსაიტს festivaliberia.nl ნიდერლანდები NL. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ქართულ რეჟისორთან დათო ჯანელიძის აზრს შემოგთავაზებთ, ასე რომ არ გადართთ. Თუ ერთხელ მაინც მოხვდით ფესტივალ იბერიის მატარებელში, აუცილებლად თან გეკნებათ ორივე მიმართულების ბილეთი, რადგან თქვენ მიყვებით კულტურული ეკოს ხმას. ჩვენ საუბრობთ ანიმაციაზე და ფესტივალზე, რომელიც დღეს გაიხსნება და ეს ფესტივალი გახლავთ იბერია 2011. ახლა კი მინდა მაყურებელს შევახსენოთ დღევანდელი გადაცემის ინტერაქტივის კითხვა, იაქტიურეთ და გამოხატეთ თქვენი აზრი. კმაყოფილი ხართ თუ არა ქართული ანიმაციის დღევანდელი დონით, ვინც კმაყოფილია, დაგვირეკეთ, არ დაიზაროთ, აგრიფეთ 250 53-51 თუ ადრინდელთან შედარებით დღევანდელი დონე არ გაკმაყოფილეთ, მაშინ მაინც დაგვირეკეთ 253-53-02. თქვენ ასევე შეგიძლიათ ღია ეთერში დაგვიკავშირდეთ და სტუმარს დაუსვათ თქვენთვის საინტერესო ან ხაცა მნიშვნელოვანი კითხვა. ამისათვის აუცილებელია აგრიფოთ 255-77-27 ან გამოაგზავნეთ გადაცემაში მოკლე ტექსტური შეტყობინება 77-27-ზე. ახლა კი ნახოთ ჩემი კოლეგის ანუკა გვალიას მიერ მომზადებული სიუჟეტი, რომელიც დღევანდელ ფესტივალს იბერია 2011-ის სამსათისზე მოგვითხრობს. ფესტივალი იბერია 2011 საქართველოსა და ნიდერლანდების შესახებ მომზადდა. რა საერთო აქვს ამ ორ ქვეყანას და რისი გაზიარება შეუძლიათ ერთმანეთისთვის? ფესტივალი იბერია თვით კულტურაა. ფესტივალი იბერია სხვადასხვა ქვეყნებსა და ხალხს სტუმრობს. ამოდროულად იგი საზოგადოებას აცნობს საოცარ ემოციებს და კულტურას. ფესტივალმა იბერიამ ჰოლანდიის ქალაქი ლეიდენი ქართული ხმებითა და ფერებით ააოსა. ამოდროულად ქართული გემოვნება იყო წარმოჩენილი. ამჯერად კი პუბლიკის წინაშე არის შტამბირწდავი სურათებითა და ისტორიებით სავსე 10-დღიანი ჰოლანდიური ამბავი. ფონდი არტეკო ქართულ და პოლონელ პარტნიორებთან ერთად, ასევე სპონსორებთან ერთად ღირსშესანიშნავ წარმოდგენებს გთავაზობთ.
ფესტივალი წინაპლანზე წამოსწევს ანიმაციისა და გრაფიკის თანამედროვე ჰოლანდიური ხელოვნების სახეს. Iberia 2011, Gerrit van Dijk-ი, რეანიმაცია დასავლურად. Კონცეპტუალური და მოდერნისტური ჰოლანდიური ანიმაცია და გრაფიკა 10 წლებია ევროპული საზოგადოების ყურადღების ცენტრში ხდება. Ამჯერად ქართულ საზოგადოებას უნიკალური შანსი ეძლევა, რომ ახალ სამყაროში იმოგზაუროს. მეგზაურობას კი გაუწევს ერთ-ერთი ყველაზე წინააღმდეგობრივი და კონცეპტუალურად ბრწყინვალე ჰოლანდიელი ხელოვანი, Gerrit van Dijk. ჩვენს მიერ დასმულ კითხვებს კი ამჯერად უპასუხებს დავით ჯანელიძე, თქვენთვის ძალიან კარგი და საყვარელი რეჟისორი, რომელიც გახლავთ ჩვენი გადაცემის მორიგის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ძალიან ძვირფასი დრო დაგვითმეთ და მოხვედით ჩვენთან ამ ნეტად მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროდ. Როგორ ძანდებით? მადლობა. თქვენი დამოკიდებულება, როგორც ერთი ჩვეულებრივი ქართველის, რიგითი ქართველის და მე როგორც რეჟისორის ამ ფესტივალთან დაკავშირებით, რამდენად მნიშვნელოვანია დღეს ამ კუთხით ქართული ხელოვნების ანიმაციის განვითარება? მე უბრალოდ ამ შემთხვევაში ვერ ვიქნები ესეთი რიგითი მაყურებელი, იმიტომ რომ ვარ კინოტელეფაკულტეტის დეკანი და შესაბამისად ჩემთვისაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც აი ამ წუთებში ხდება თეატრის და კინოს უნივერსიტეტში, ის მასტერკლასი, რომელსაც ატარებს Gerrit van Dijk-ი, რომელიც ძალიან ცნობილი ანიმატორია, თავისი სკოლა აქვს და მგონია, რომ ჩვენი სტუდენტებისთვის საინტერესოა ძალიან სხვადასხვა სკოლებთან შეხება. სწორედ ამითი მგონია საინტერესო და კიდევ ერთი საინტერესო მომენტი აქვს ამ ვორქშოპს, რომ ხდება ინტერაქტიული მუშაობა. აი ეს ორი ელემენტი არის, მე მგონი, ყველაზე მნიშვნელოვანი. კეთილი. ესეთი აზრი გაჩნდა დღეს და გამოიკვეთა, რომ რამდენიმე სტუდენტი თავად ბატონმა გერიტმა შეარჩია და აღნიშნა, რომ ძალიან ნიჭიერი თაობა არის ამ კუთხით საქართველოში. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს იქნება თუ არა ხიდი კიდევ ერთი იმისა, რომ ჰოლანდიაში წავიდნენ გაცვლითი პროგრამები დაიწყოს და იქ ეზიარონ უფრო სტუდენტები და უფრო პრაქტიკაც იქ გაიარონ? ცხადია, იქნება ხიდი და მე თვითონაც ველაპარაკე გუშინ Gerrit და აღფრთოვანებულია სტუდენტებით. ეს აღფრთოვანება შემთხვევითი არ არის, იმიტომ რომ შესანიშნავი პედაგოგები ასწავლიან, არაჩვეულებრივი ოსტატები ყავს ანიმაციის, ვინც ასწავლის ჩვენთან. სწორედ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ანუ თვითონ Gerrit-საც მზამასალა დახვდა. ეს ბავშვები არ არიან ჰაერიდან, არიან აქ არის ჯგუფი, ისეთნაირად შეირჩა, რომ არის ერთი ნაწილი, ვინც დაამთავრა უკვე, ერთი ნაწილი სულ დამწყებები. და ეს მიქსი, რომელიც მოხდა, ესეთ ძალიან საინტერესო მიქსი მოხდა, ვინც დაამთავრა, ისინი უკვე, ნუ მე მაგალითად გონია, რომ ზრდასრული ანიმატორებია, ყველას თავისი ხედვა აქვს და ამაზე მეტყველებს ის უამრავი პრიზებიც, რომელიც აი ამ სულ ახალგაზრდა ადამიანებმა მოიგეს საერთაშორისო ფესტივალებზე. მართალი გითხრათ, არ გამკვირვებია Gerrit-ის აღფრთოვანება, თუმცა რასაკვირველია, ძალიან მესიამოვნა. და რაც შეეხება, თქვათ, ამ ხიდებს, თქვათ, არამარტო ჰოლანდიასთან, იმიტომ რომ თქვათ, აი ახლა თიკო, რომელსაც თქვათ იმ ჩართვაში, რომელიც უნივერსიტეტიდან მოდიოდა, ის უკვე ლონდონში სწავლობს, ანუ შემდეგი ეტაპი ეგ არის. ასევე ძალიან ბევრი აქ ეს პრობლემა ნაკლებად არის, უბრალოდ თავი მე მგონია, რომ ეს არის მრავალფეროვან სკოლებთან შეხება. საერთაშორისო ურთიერთობებზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ ამ კუთხით. ახლა კი მოდით ღია ეთერი დაუთმოთ ანუკა გვალიას, რომელიც ბატონ Gerrit-ის მეუღლესთან ერთად იმყოფება. ანუკა, ღია ეთერი, შენ გეთმობა? დიახ. კეთილი ლილო, ამჯერად არ ვიმყოფები მე ქალბატონ სილიასთან ერთად, მე ვიმყოფები მარია ლეპილოვასთან ერთად, რომელიც გახლავთ პროექტის არტ მენეჯერი. მარია, გახლავთ ადამიანი, რომელმაც ექსპოზიცია წარმოადგინა, ასე ვთქვათ, აქ იყო მიკი მაუსი და ამ ექსპოზიციის სახისმგებელი გახლავთ, მან ჩამოკიდა თუ როგორ უნდა შემოეთავაზებინა ჩვენი საზოგადოებისთვის ეს არაჩვეულებრივი გამოფენა და ამავდროულად მოდით დავეკითხოთ, თუ რა როლი უჭირავს მას ფესტივალ Iberiaში. მოგესალმები, მარია.
Hallo, ten eerste. Ja, ik heb twee functies in dit festival. Ten eerste ben ik een copywriter, dus ik heb alle teksten voor het festival geschreven. Administratieve en creatieve, dus alles wat er komt in brochures, websites, tentoonstellingen, dus dat is mijn werk. En ten tweede ben ik een expositieconservator en dus ik heb die concept van die tentoonstelling in het algemeen voorbereid. Het is een lali boetbaar dat we hebben gemaakt. We hebben ook een beetje lali gehad. Festival Iberia is coördinator. Daar zijn we subjust zeer gehad. Lali, ga je me goed helpen? Kibaton, Kalbaton, Maria Lepilova, Berzande Bakwella, tekst is autor, Richen, website, de festival Iberia Sandak, Ausira Bitkwella, Kwella tekst is Kalbaton, Lepilova, Amzadeps, dat Hargamnis, en het Zodne, Trinwale Ademiani. Booklet Abzei, Rosaubert Abzei, Rosaubaria, Tiach, Tiach, de Meure Ruli, Meure Truili, Tu Meure Nazili, Magistruili, San Festival, Tandak, Ausira Bitari. Exposities მომზადება, აქ იყო Mickey Mouse და ექსპოზიცია შედგება მე მითხრა დავამატ ორი ნაწილიდან, აქ იყო Mickey Mouse და მეორე ეს გერით აქ იყო გერით ვან დაიკი და ამის წარმოდგენა მოხდება იმაში. Იმედი პირდაპირ კითხოთ ამ ექსპოზიციაზე, თუ იღებდეთ თავად მონაწილეობას, შესაძაც ჰოლანდიაში იყო 10 დღიანი ქართული კულტურის დღეები. Ჩვენგან იყვნენ იქ სტუმრად ჩასულები და დღეს უკვე თავად არის ჩამოსული 10 დღე იმართება ჰოლანდიის დღეები საქართველოში და რამდენად არის თქვა ეს შეთავაზებული გაითვალისწინა თუ არა ქართული ხალხის ხედვა და ეს ექსპოზიცია როგორ შეერადგინა მან. Ja, die tentoonstelling bestaat uit twee onderdelen. De eerste is een selectie van de collectie van de schilderijen Gerrit van Dijk, Mickey Mouse was hier. Die zijn de schilderijen die daar hangen. En die tweede onderdeel is een fotoproject, Gerrit van Dijk was hier. Dat op het scherm wordt getoond als een slideshow. En, dus de tentoonstelling oorspronkelijk was niet zo gemaakt, zeg maar. Dus we dachten gewoon dat het gewoon opgehangen moest worden. Maar dan bleek het dat, dan dachten we misschien dat het toch moeilijk zou worden voor een onvoorbereide Georgische publiek. Niet gespecialiseerde publiek bedoel ik, om dat te begrijpen en zonder commentaar. En dus dat, dan wilden wij het gewoon een commentaar daarvoor geven. Dat, ja, voor, we wilden het gewoon beschrijven en duidelijker maken. En dus dat deden we. Titi მადლობა, გმადლობთ მარია. Ქალბატონ ლეპილოვამ გაგუშუკა გაგცა პირველ ნაწილზე თქვენი კითხვის პირველ ნაწილზე პასუხი ექსპოზიციაზე. Ორ ნაწილად შედგება ექსპოზიცია, როგორ მე მოგახსენეთ მანამდე. Ერთი პირველი ნაწილი არისო აქ იყო Mickey Mouse ამ ექსპოზიციის სურათების გამოფენა და მეორე ნაწილი არის ფოტოების ჩვენება. Gerrit van Dijk იყო აქო. Შერჩევაშიო კონცეპტი მომამზადეო მეო და სურათები შევარჩიეთო, სურათები შევარჩიო და თავიდან იყო ისა თავიდან ავარჩიეთო სურათების ნაწილი, არა სურათების ნაწილიო და მერე გადავწყვიტეთ რომ ტექსტუალურადაც ადამიანი ხო პუბლიკისთვის მიგვეტანა. Nou, is het gewoon een beetje kwijt, dan surat hebben ze daarom.